საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, გაკვეთილის თემა არის ტურიზმი. ტურიზმი ეს ცნება ფართო გაგებით შეიძლება მოვიაზროთ, ეს არის ტერმინი, რომელიც ადამიანი გადაადგილების დროს დასვენების მიზნით ტოვებს გარკვეულ ტერიტორიას, გარკვეულ ტერიტორიაზე ხდება მისი გადაადგილება დასვენების მიზნით, გართობის მიზნით, ან თუნდაც ბიზნეს საქმიანობის მიზნით. დღეისათვის ტურიზმის ცნებაში ძალიან ბევრი მიმართულება არის შემოსული, ანუ ტურისტული გაერთიანებები, ტურისტული მიმართულება ძალიან ბევრ საქმიანობას მოიცავს. ტურისტულ ინდუსტრიაში ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული, ეს არის მგზავრთა გადაყვანა, ეს არის მგზავრთა დაბინავება, შესაბამისად მასპინძლობის სტრუქტურა, როდესაც სასტუმროებში განთავსებული ტურისტი სხვადასხვა საქმიანობას ეწევა და შესაბამისად აქ ძალიან დიდი შემოსავალი არის. ბევრი ქვეყანა მაგალითად ტურისტული ინდუსტრიით არის ძირითადად ცნობილი და ნებისმიერ ამ ქვეყანაში ტურისტების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. ძალიან ბევრი რაოდენობით ჩადის ტურისტი და ტურისტების მიერ შეტანილი თანხა ამ ქვეყანაში საკმაოდ დიდი ნიშნულია და ფაქტიურად ამ ქვეყნების განვითარების დონე ზუსტად ტურიზმთან არის დაკავშირებული. ტურიზმის მონახულების, ტურისტების მონახულების რამოდენიმე ობიექტი არსებობს. ეს არის ძირითადად ბუნების ძეგლები, ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომლებიც მოცემულ ტერიტორიაზე არის და ძირითადი ქვეყნები, რომელიც ძირითადად კონკრეტულად ამ ობიექტების არსებობით არიან შემოსაზღვრული, ასევე არის ბევრ ქვეყნებში სავაჭრო ცენტრები, არის ძალიან ბევრი ბიზნეს საქმიანობისათვის საჭირო აუცილებელი ღონისძიებები ტარდება და აუცილებელი ადგილებია და შესაბამისად ესეთი ქვეყნები ზუსტად ტურისტული ინდუსტრიის განვითარების ქვეყნებად მიიჩნევიან და აქ ტურისტული ინფრასტრუქტურა ძალიან მაღალ დონეზე არის ჩამოყალიბებული, რადგან ჩასული ვიზიტორი, ჩასული ტურისტი, რომელიც შეიძლება სხვა ტერიტორიიდან იგივე ქვეყანაში სხვადასხვა ტერიტორიიდან გადაადგილდეს, შეიძლება სხვა კონკრეტული ქვეყნიდან ჩამოვიდეს და შესაბამისად მას გარკვეულწილად ტურიზმისათვის განვითარებისათვის ძალიან ბევრი სხვადასხვა დამხმარე საქმიანობა მოსახურეობის სფერო ჭირდება და ამ მოსახურეობის სფეროში ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობა არის აუცილებელი და ფაქტიურად ქვეყნის განვითარებისათვის ტურიზმი ეს მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე აუცილებელი დარგია, ასევე აღსანიშნავია იმ ქვეყნებში, სადაც ტურისტული მეურნეობა ძალიან მაღალ დონეზეა განვითარებული, ძალიან ასევე მაღალ დონეზე არის ეკოლოგიური მდგომარეობა, ეკოლოგიური წონასწორობა შენარჩუნებულია, ხშირ შემთხვევაში ბუნების ძეგლები, რომელიც ტურისტების მონახულების ობიექტს წარმოადგენს, დაცულია, შენარჩუნებულია და ესეთ ბუნებრივ ძეგლებზე ფაქტიურად კონსერვაცია ხდება და ძალიან ბევრი ეროვნული პარკი ფუნქციონირებს ასეთ ტერიტორიებზე და იქ შესაბამისად ბუნება შენარჩუნებულია და ბუნებრივი პრობლემების, ბუნებრივი მოვლენების თავდაცვაც ხდება ამ ხრივ ბუნების, კულტურული ბუნების მემკვიდრეობის შენარჩუნების მიზნით და ესეთი ქვეყნები საკმაოდ მაღალ ხარისხოვან ეკოლოგიურ ქვეყნებს წარმოადგენენ. ასევე ხშირ შემთხვევაში ბუნებრივი პრობლემების გარდა ხშირ შემთხვევაში არის გარკვეული პრობლემები, რომელიც ტურიზმის განვითარების შემოფერხებელი ფაქტორები არის. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ეპიდემია, მაგალითად რამოდენიმე წლის წინ გავრცელდა ესეთი დაავადება, როგორც იყო იგივე სხვადასხვა გრიპის დაავადება, რომელმაც შეაფერხა ტურისტების მიმოსვლა სხვადასხვა ქვეყნებში, რადგან ეს ინფექციური დაავადება არ გავრცელებულიყო და ამის ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორი იყო. ხშირ შემთხვევაში ტურისტულ ქვეყნებში, რომელშიდაც ძალიან კარგად არის განვითარებული ტურისტული ინდუსტრია, არეულობა, დაპირისპირება და სხვადასხვა კონფლიქტები ტურისტების ჩასვლის შემოფერხებელ ფაქტორებად ითვლება და სამწუხაროდ ესეთი მოვლენებიც ხშირია და შესაბამისად ის ქვეყნები, რომელიც ძირითადად, რომელიც ეკონომიკა ტურიზმზეა განვითარებული და შესაბამისად დაფუძნებული, ესეთი პრობლემების დროს ძალიან უარყოფით ასახვას პოვებს ამ ქვეყნებზე. ესეთი ქვეყნები არის როგორც ჩრდილოეთ აფრიკაში, ასევე აზიის ტერიტორიებზე, შეგვიძლია თქვა სხვა ტერიტორიები, რომლებიც ბუნებრივი და კულტურული ობიექტების ღირსშესანიშნაობით გამოირჩევიან. ტურიზმის დარგებს შორის აღსანიშნავია რამოდენიმე მიმართულება, მათ შორის არის აღსანიშნავი ასევე აგროტურიზმი, რომელიც ძირითადად სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოებასთან, სოფლის მეურნეობასთან
ქვეყნებთან არის დაკავშირებული და ის ქვეყნები, რომელიც აგროტურიზმში არიან ჩართულები, ეს ფაქტიურად საკმაოდ კარგი შემოსავლით გამოირჩევიან და აგროტურიზმის განვითარებისთვის ძალიან ხელსაყრელი პირობები არის ევროპაში, სადაც ძალიან ბევრი კონკრეტულად აგროტურიზმის კუთხით არის ჩართული ამ საქმიანობაში. გარდა აგროტურიზმისა, ასევე არის გასტრონომიული ტურიზმი, რომელიც ძირითადად კვების ადგილობრივი კონკრეტული სახელმწიფო სამზარეულოთი არის ტურისტი და ძირითადად დაინტერესებული და ესეთი მიმართულება საკმაოდ ბევრ ქვეყანაში ვითარდება. ასევე არის ეკოლოგიური ტურიზმი, ანუ ეკოტურიზმი, რომელიც ძირითადად მოიცავს ეროვნულ პარკებს, ბუნების ძეგლებს, დაცულ ტერიტორიებს, რომლებიც სადაც ბუნებრივი პირობები, ბუნებრივი მცენარეული საფარი, ბუნებრივი თუნდაც ცხოველთა სამყარო ბუნებრივად არის შემორჩენილი და ესეთი მიმართულება ეკოტურიზმის მიმართულებას წარმოადგენს და ძალიან ბევრი ადგილებია დედამიწაზე, სადაც ესეთი დაცული ტერიტორიებია და ეკოლოგიური ტურიზმი აქტიურად მიმდინარეობს. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ხშირ შემთხვევაში არის ესეთი ორგანიზაცია UNESCO, რომელიც ესეთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს იცავს და მაინც ნუსხაში არის შეტანილი და ძირითადი ობიექტები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მონახულება ზუსტად UNESCO-ს დაცულ ნუსხაში მოთავსებული ძეგლების მონახვას შეესაბამება, თუმცა არის ძალიან ბევრი ძეგლები, რომელიც ჯერჯერობით არ არის UNESCO-ს ნუსხაში შეტანილი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ობიექტებია, კულტურული მემკვიდრეობის ობიექტებია და აქ ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის და ამ ტერიტორიებს ნახულობს, სადაც ესეთი ობიექტები არის გავრცელებული. ასევე არის ძალიან კარგი მიმართულება სამედიცინო ტურიზმი, რომელიც კონკრეტულად მოიცავს იმ ადგილებს, სადაც მკურნალობა ხდება ბუნებრივი პირობებით და შესაბამისად ეს მიმართულება საკმაოდ პერსპექტიულია, რადგან მხოლოდ პაციენტის ამ ტერიტორიაზე გადაადგილება არის საკმარისი იმისათვის, რომ მან გარკვეული დაავადება განიკურნოს. ამის მაგალითად შეგვიძლია იგივე ვთქვათ ღვივები, ბუნებრივი წარმონაქმნები, სადაც რამოდენიმე დაავადებას მკურნალობენ იქ არსებული კლიმატური პირობებით, არსებული ბუნებრივი პირობებით და ესეთი მიმართულება სამედიცინო ტურიზმის განვითარების, ასევე მინერალურ წყაროებთან საკმაოდ ბევრ ტერიტორიაზე საკმაოდ წარმატებულად ხორციელდება. ასევე არის საზღვაოსნო ტურიზმი, ანუ ზღვის აკვატორიის გამოყენება ხშირ შემთხვევაში ზუსტად ტურიზმის განვითარების ერთ-ერთ წინაპირობას და ერთ-ერთ საუკეთესო საშუალებას იძლევა. ტურიზმის ერთ-ერთი მიმართულება არის რელიგიური ტურიზმი, პირი, რომელიც ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში შედის ზუსტად რელიგიური მიზნით, ანუ გარკვეულ ტერიტორიის დასათვალიერებლად მოსალოცად, მას პილიგრიმი ქვია და პილიგრიმული ტურიზმი ერთ-ერთი განვითარებული ფორმაა ის ქვეყნები, სადაც ესეთი საკმაოდ ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია დაკავშირებული რელიგიურ მდგომარეობას და რელიგიურ მიმართულებასთან, საკმაოდ წარმატებული ქვეყნებია. ასევე ბოლო პერიოდში აქტუალური გახდა კოსმოტურიზმი, იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ტურისტი უკვე კოსმოსშიც კი გაფრინდა თავისი ინტერესის დასაკმაყოფილებლად და ეს მიმართულება მართალია ჯერჯერობით ახალია, ალბათ უახლოეს მომავალში კიდევ რამოდენიმე ტურისტი დატოვებს დედამიწას და კოსმოსში გაფრინდება, ესიც ერთ-ერთი მიმართულება არის ტურიზმის ერთი მიმართულება არის სამხედრო ტურიზმი. ტურიზმი, ეს დარგი სამხედრო საქმიანობით არის შემოფარგლული. ტურისტი, რომელიც ამ კუთხით დაინტერესდება სამხედრო საქმიანობებში, სამხედრო სფეროში არის ჩართული და გარკვეულ ესთეტიკას და გარკვეულ სიამუნებას, დასვენებას თუნდაც ამ კუთხით ღებულობს და ეს ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა. ასევე არის ველური ბუნების ტურიზმი, როცა ტურისტი, ექსკურსანტი, თუნდაც ვიზიტორი ველური ბუნების დათვალიერების მიზნით ჩადის ამა თუ იმ ტერიტორიაზე პირვანდელი სახით, სადაც ბუნებრივი პირობები კარგად არის შემორჩენილი, იქ არსებული მცენარეული საფარი, იქ არსებული ცხოველთა სამყარო, კარგი შეგრძნების და შესაბამისად ამ ტურისტული კუთხით ერთ-ერთი ძირითადი საშუალებაა და ესეთი ველური ბუნების შენარჩუნება ძალიან ბევრ ადგილას აქტუალური ხდება და ველური ბუნების შენარჩუნება ამ ტურიზმის განვითარების, ტურიზმის ამ მიმართულების განვითარების ერთ-ერთი ყველაზე აუცილებელი პირობაა. ძალიან ბევრი ტერიტორია, ბევრი ქალაქი ბიზნეს ტურიზმის განვითარების ცენტრად არის მიჩნეული, სადაც ხდება ბიზნეს შეხვედრები, ბიზნეს საქმიანობა და კონკრეტული ეს ქალაქები თავისი არა გეოგრაფიული პირობებით, ბუნებრივი პირობებით, არამედ ბიზნეს სტრუქტურით, ბიზნეს სისტემის ჩამოყალიბებით არის ცნობილი და ბიზნეს ტურიზმის საკმაოდ ბევრი გავრცელებული ქალაქია, სადაც ეს სფერო მოიცავს ბიზნეს ტურიზმს. ასევე არის გარკვეული სფერო, როგორიც არის დასვენების ტურიზმი, ანუ გარკვეულ
პერიოდში ეს ხდება სეზონურად, გარკვეულ ადგილებში გადაადგილება და შესაბამისად დასვენების ტურიზმი დღეისათვის გავრცელებული ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმაა, როდესაც ადამიანი გარკვეულ პერიოდში სეზონურად გადაადგილდება გარკვეულ ადგილებში, რათა დასვენება მოახდინოს და დასვენების ტურიზმი ერთ-ერთი ცნობილია. ასევე დასვენების ტურიზმის სფერო მოიცავს შიდა გადაადგილებებსაც, როცა ქვეყნის შიგნით ხდება ვიზიტორის, ტურისტის გადაადგილება. ასევე საინტერესო არის ესეთი მიმართულება, როგორც არის შოპ ტურიზმი, ანუ შესაბამისად ვაჭრობის სფეროში გარკვეული ტერიტორიებზე გადაადგილება, როცა ტურისტი ძირითად ვაჭრობას აწარმოებს და გარკვეულ მაღაზიათა სისტემებში არის ჩართული და შესაბამისად ეს მიმართულება შოპ ტურიზმიც ერთ-ერთი განვითარებული მიმართულება არის დღეისათვის სოფლიოში. ასევე ძალიან საინტერესო დარგი არის სპორტული ტურიზმი, სპორტული შეჯიბრებები, როგორც არის ოლიმპიადები, სოფლიო ჩემპიონები, ჩემპიონატები, ევროპის ჩემპიონატები თუ კონტინენტების ცალკეური ჩემპიონატები, სახელმწიფოების ჩემპიონატები, ხშირ შემთხვევაში ტურისტები ზუსტად ამ საერთაშორისო დონის თუ ადგილობრივი დონის სპორტული მოვლენასთან არიან მიმართებული და შესაბამისად ქალაქების თუ სახელმწიფოების დათვალიერება ზუსტად სპორტულ ტურიზმის ფარგლებში უწევთ გადაადგილება და ამ ღონისძიების დროს ახდენენ გარკვეული ტერიტორიების დათვალიერებას. ასევე ძალიან საინტერესოა შემეცნებითი ტურიზმი, როდესაც სამეცნიერო საქმიანობას ეწევა ტურისტი და ასევე ძირითადად ეს არის სასწავლო ხასიათისაც, როცა შემეცნებით სფეროს გარკვეულ ტერიტორიას შესწავლის მიზნით ან სამეცნიერო კუთხით იყენებს ვიზიტორი გარკვეული ტერიტორიის დათვალიერებას. ძალიან საინტერესოა ასევე თავგადასავლო ტურიზმი, როდესაც გარკვეული ფათერაკების ქვეშ შეიძლება ესე ვთქვა ტურისტი გადაადგილდება გარკვეულ ტერიტორიაზე. საინტერესოა ასევე სასოფლო ტურიზმი, სადაც ძირითადად სოფლის მეურნეობის საქმიანობაშია ტურისტი ჩართული. ძალიან ბევრი დარგი არის ტურიზმის, ასევე ღვინის ტურიზმი, ღვინის ტურები, რომელიც ძირითადად გავრცელებული იქ, სადაც მევენახეობა აქტუალურად არის განვითარებული და მთლიანობაში ტურიზმის ძალიან ბევრი სახეობა დღეს ქვეყნის თითეული მოცემული ტერიტორიების განვითარების ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი ფაქტორია და ბოლო მონაცემებით 2011 წლის მონაცემების საფუძველზე შეჯამდა ის ქვეყნები გამოიყო, რომლებშიდაც ძალიან დიდი რაოდენობით ხდება ტურისტების ჩასვლა და დღეისათვის შეგვიძლია ჩვენ თქვათ 10 ის ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტად ჩადის ტურისტი, ყველაზე მეტად მონახულებადი ქვეყნებია და ეს ქვეყნები გამორჩეულია თავისი ინფრასტრუქტურით, ძალიან მაღალხარისხოვანი ინფრასტრუქტურით და ასევე ძალიან ბევრი ტურისტი აქ ბუნებრივი ძეგლია თუ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია ასეთ ობიექტებს ათვალიერებს. ყველაზე მეტად მონახულებად ქვეყანას წარმოადგენს საფრანგეთი. საფრანგეთის ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ობიექტი არსებობს ტურისტული, სადაც სხვადასხვა დარგია განვითარებული ტურიზმის და მთლიანობაში აქ დაახლოებით 77 მილიონი ტურისტი არის დაფიქსირებული ერთი წლის განმავლობაში და ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. შემდეგი ქვეყანა ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც დაახლოებით 60 მილიონამდე ტურისტი არის დაფიქსირებული ამერიკის შეერთებულ შტატებში. შემდეგი სახელმწიფო, სადაც საკმაოდ დიდი რაოდენობით ტურისტი არის დაფიქსირებული, ეს არის ჩინეთის რესპუბლიკა, სადაც 55 მილიონამდე ადამიანი დაფიქსირდა ერთი წლის განმავლობაში. შემდეგი სახელმწიფო არის ესპანეთი. ესპანეთის ტერიტორიაზეც საკმაოდ ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ბუნების ძეგლია დაფიქსირებული და შესაბამისად აქაც ძალიან ბევრი ვიზიტორი არის ამ ქვეყანაში ჩასული, დაახლოებით 52 მილიონამდეა ერთი წლის განმავლობაში. შემდეგი სახელმწიფო არის იტალია და იტალიის ტერიტორია, სადაც ძალიან ბევრი ვიზიტორი ჩადის. აქ არსებული საკმაოდ მრავალრიცხოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სანახავად და დაახლოებით მაჩვენებელი 44 მილიონ კაცს შეადგენს იტალიის რესპუბლიკაში ჩასული ვიზიტორების მთლიანი ციფრი. შემდეგი სახელმწიფო არის დიდი ბრიტანეთი, გაერთიანებული სამეფო, სადაც დაახლოებით 28 მილიონი ტურისტი არის დაფიქსირებული ამ სახელმწიფოში ერთი წლის განმავლობაში. შემდეგ სახელმწიფოს წარმოადგენს ჩვენი მეზობელი ქვეყანა თურქეთი, სადაც ძალიან ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მოსანახულებლად წელიწადში დაახლოებით 27 მილიონი ტურისტი არის დაფიქსირებული ამ ქვეყანაში. ასევე საკმაოდ ბევრი არის ბუნებრივი პირობები ხელსაყრელი იმისათვის, რომ თურქეთის ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ვიზიტორი დაფიქსირდეს. ასევე სახელმწიფო გერმანიის ტერიტორიაზეც საკმაოდ ბევრი ტურისტი არის დაფიქსირებული, 26 მილიონს აღწევს ტურისტების რაოდენობა. აღსანიშნავი სახელმწიფო არის ასევე მალაიზია, სამხრეთ
აზიის ტერიტორიაზე აქ არსებული კუნძულები, რომლებიც ტურისტებისთვის სათავგადასავლო თუ სხვადასხვა მიმართულების, იგივე ბიზნეს ტურიზმის განვითარების მიზნით ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის, მათი რაოდენობა დაახლოებით 24 მილიონ კაცს შეადგენს წელიწადში საშუალოდ. შემდეგი სახელმწიფო, სადაც ძალიან ბევრი ტურისტი არის ასევე დაფიქსირებული და ათეულში შედის ეს სახელმწიფო, ამ ხრო მონახულებად ქვეყნებს შორის ეს არის მექსიკა, სადაც დაახლოებით 22 მილიონი ადამიანი ადამიანი ესტუმრა ერთი წლის განმავლობაში ამ ტერიტორიაზე. ეს მონაცემები, ბოლო ერთი წლის მონაცემები საფუძველზე. ასევე ძალიან დიდი შემოსავალი არის სახელმწიფოებისა. 2010 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი სახელმწიფო ეკონომიკა ძირითადად დამოკიდებული იყო ზუსტად ტურიზმზე, შემოსულ მოგებაზე, შემოსავალზე. ამ მათ შორის ძალიან გამოსარჩევია ეს ქვეყნები, სადაც ძალიან ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, ბუნების ძეგლია და მთლიანობაში ინფრასტრუქტურა ძალიან მყარად არის განვითარებული და მათ შორის აღსანიშნავი ქვეყანა არის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც დაახლოებითი მოგება მარტო ტურიზმის სფეროში 100 მილიარდ დოლარს გადააჭარბა ტურიზმის მიზნით მოგებამ და ეს ქვეყანა ამ მხრივ მართლაც ჩემპიონია და ყველაზე მეტი მოგება ტურიზმა ამ ქვეყანას მოუტანა. შემდეგი სახელმწიფო ეს არის ესპანეთი, სადაც დაახლოებით 52 მილიარდი დოლარი შემოვიდა ტურიზმიდან მოგების სახით და აქაც ძალიან ბევრი ვიზიტორი დაფიქსირდა და შესაბამისად მოგების შემოსავალი საკმაოდ ბევრი დაფიქსირდა. ასევე არის საფრანგეთის რესპუბლიკა, სადაც დაახლოებითი მაჩვენებელი 46 მილიარდ დოლარს შეადგენს მოგებისა ტურიზმის სფეროში. შემდეგი სახელმწიფო არის ჩინეთი, ჩინეთის რესპუბლიკაში დაახლოებით 45 მილიარდი დოლარი შემოვიდა მოგების სახით და ეს ტერიტორია საკმაოდ ბევრმა ვიზიტორმა და თვალიერა და შესაბამისად ძალიან დიდი შემოსავალი მიიღო ტურიზმის სფეროში ჩინეთმა. ასევე აღსანიშნავია იტალიაც. იტალიის ტერიტორიაზე ძალიან ბევრმა ვიზიტორმა საკმაოდ დიდი თანხა დახარჯა, რომელთან დიდი ნაშთი შეიძლება მოგების სახით იქნა დაფიქსირებული და დაახლოებით 38 მილიარდ დოლარს შეადგენს მოგება. გერმანიის რესპუბლიკაშიც საკმაოდ დიდი ნიშნული არის ტურისტების მიერ მოგებების სახით ტურიზმის შემოსავალი, 34 მილიარდ დოლარს შეადგენს. აღსანიშნავია ასევე გაერთიანებული სამეფო, სადაც 30 მილიარდი დოლარი გაერთიანებულ სამეფოში დიდ ბრიტანეთში მოგების სახით შემოვიდა. აღსანიშნავია ასევე ავსტრალიის კონტინენტი და ავსტრალიის კავშირი. ავსტრალიის ტერიტორიაზე საკმაოდ დიდი შემოსავალი არის დაფიქსირებული, 30 მილიარდი დოლარი ტურიზმის სფეროდან ამ კონტინენტის, ამ ტერიტორიაზე, ავსტრალიის კავშირის ტერიტორიაზე დაფიქსირდა. აღსანიშნავია ასევე თურქეთის რესპუბლიკა. თურქეთის რესპუბლიკაში დაახლოებით 20 მილიარდი დოლარი იქნა ტურიზმის შემოსავლის სფერო, 20 მილიარდი დოლარით განისაზღვრა და საკმაოდ დიდი მაჩვენებელი არის მოგებისა. ასევე აღსანიშნავია ის ქვეყნები, რომლის მოქალაქეებიც, მაცხოვრებლებიც ხარჯავენ დიდი რაოდენობით თანხას სხვა ქვეყნებში მოგზაურობისათვის, სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ჩასვლის შემთხვევაში და ამ მხრივ ყველაზე მეტი რაოდენობით თანხას ხარჯავს გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მოსახლეობა. მთლიანობაში, მთელი წლის განმავლობაში დაახლოებით გერმანიის მოსახლეობა 77 მილიარდ დოლარს ხარჯავს მოგზაურობაში. შემდეგი სახელმწიფო, რომელიც ასევე გამორჩეულია თავისი მოქალაქეების მიერ დახარჯული თანხით, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც 75 მილიარდი დოლარი ამ მოქალაქეების მიერ იქნა დახარჯული. ასევე აღსანიშნავია ჩინეთის მაცხოვრებლები, ჩინეთის რესპუბლიკის მაცხოვრებლები. ჩინელებმა მთელი წლის განმავლობაში დაახლოებით 55 მილიარდი დოლარი დახარჯეს მოგზაურობაში და ტურიზმის სფეროში. შემდეგი სახელმწიფო არის გაერთიანებული სამეფო, დიდი ბრიტანეთის სახელმწიფოების მოსახლეობამ ასევე საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხა დახარჯა, 48 მილიარდი დოლარი დახარჯა სხვა ქვეყანაში მოგზაურობის დროს. აღსანიშნავია ასევე საფრანგეთის მაცხოვრებლები, რომლებმაც დაახლოებით 29 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი თანხა დახარჯეს სხვა ქვეყნებში მოგზაურობის დროს. კანადის სახელმწიფოს მოქალაქეებმაც ძალიან
დიდი რაოდენობით დახარჯეს თანხა ასევე 29 მილიარდ დოლარს შეადგენდა კანადელი ტურისტების მთლიანი ხარჯი ერთი წლის განმავლობაში. რაც შეეხება იაპონელ ტურისტებს, იაპონიის მაცხოვრებლები დაახლოებით 28 მილიარდ დოლარს ხარჯავენ საშუალოდ ერთი წლის განმავლობაში სხვა ქვეყნებში მოგზაურობის დროს და მათი ციფრი საკმაოდ დიდი ნიშნული არის და ბევრი რაოდენობით იაპონელი სხვა ტერიტორიაზე გადაადგილდება. იტალიელ მოსახლეობას რაც შეეხება 28 მილიარდ დოლარს ხარჯავენ იტალიელები მთელი წლის განმავლობაში მოგზაურობის დროს. ასევე აღსანიშნავია რუსეთის ფედერაციის რესპუბლიკის მოქალაქეების ხარჯი, ტურისტების ხარჯი დაახლოებით 26 მილიარდ დოლარს აღწევს რუსეთის ფედერაციის რესპუბლიკიდან სხვა ქვეყნებში გადაადგილებული ტურისტების მთლიანი ხარჯი. ასევე აღსანიშნავია ავსტრალიის კავშირიდან მოსახლეობის მიერ დახარჯული თანხა დაახლოებით 22 მილიარდ დოლარს შეადგენს ერთი წლის განმავლობაში. ეს მონაცემები დაახლოებით ერთი წლის წინ 2010 წლის განმავლობაში იქნა შეფასებული. გარდა ამისა, სახელმწიფოების ტერიტორიაზე არის კონკრეტული ქალაქები, გარდა სახელმწიფოებისა არის ადგილები, რომლებიც კონკრეტულად თითოეული ტერიტორიები ყველაზე მეტად მონახულებადია, ყველაზე მეტი ტურისტი ჩადის ამ თემ ტერიტორიაზე. პირველი აღსანიშნავი ის არის, რომ პარიზის ტერიტორიაზე ერთი წლის განმავლობაში საშუალოდ 15 მილიონი ადამიანი ჩადის და ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. იქ არსებული გამართული ინფრასტრუქტურა იძლევა იმ საშუალებას, რომ ამდენი რაოდენობით ტურისტი ერთი წლის განმავლობაში ჩავიდეს და ის არსებული ღირსშესანიშნაობანიც საკმაოდ მონახულებადია. ასევე ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის ლონდონში, ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის ასევე ნიუ-იორკში. აღსანიშნავია თურქეთის საკურორტო ქალაქი ანტალია, სადაც დაახლოებით 9.5 მილიონი ადამიანი ჩადის ყოველწლიურად და ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ამ ქალაქის მოსანახულებლად. ასევე აღსანიშნავია ქალაქები სინგაპური, ჰონკონგი, დუბაი, სადაც ძირითადად ტურისტები ჩადიან ბიზნეს ტურიზმის სფეროში და ასევე სხვადასხვა საქმიანი დატვირთვით ხდება ტურისტების გადაადგილება ამ ქვეყნებში. ასევე ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის სტამბულში, სტამბულში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მოსანახულებლად და იმ ბიზნეს საქმიანობის საწარმოებლად, რომელიც აქ ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის ხელსაყრელია. ამრიგად ჩვენ ტურიზმის შესახებ საკმაოდ ვრცელ გეოგრაფიულ თავისებურებას შევეხეთ. გეოგრაფიული თავისებურებანი ბუნებრივი პირობები, ამით ჩვენი საუბარი ტურიზმის შესახებ გაკვეთილი დამთავრდა. მადლობთ ყურადღებისთვის.